ბავშვებო, დაჭერობანა ვითამაშოთ რა, ტყუილად ვზივართ. მე დედაჩემმა გამაფრთხილა არ გავაფლიანდეო და რამე სხვა ვითამაშოთ. აუ, ვასო, შენ მაინც მოიფიქრე რამე, მაგრამ შენ ცხვირში გაქვს იცი და მაგით ერთობი. აუ, მე რა მოვიფიქრო? თუ გინდათ ისე ვუკაკუნოთ ხალხს კარებზე და ჩვენ რო იცით ისე მოვატყუოთ ხოლმე. პირველი მე ვიზავ. ვინ არის? უი, ბავშვებო გისმენთ. გამარჯობა ქალბატონო, მანჯგალაძეები თქვენ ბრძანდებით? თქვენთან საჩუქარი გამოგვატანეს. უი, არა შვილო, გეშლებათ. კარგით, წავალთ მაშინ. წავედით შემდეგ სართულზე. აქ მე დავაკაკუნებ და სხვა გვარს ვიკითხავ. ვასო, ცხვირიდან გამოიღე დიდი. რა ხდება, აბა რა ამბავია? გამარჯობა, თურმანიძეები თქვენ ხართ? საჩუქარი გამოგვატანეს თქვენთან. არა შვილო, რა თურმანიძეები? აა, კარგით მაშინ, წავალთ. წამოვალ შემდეგ სართულზე. ამ თეთრ კარებზე დავაკაკუნებ მე. გამარჯობათ, რა გნებავთ? გამარჯობა, კერესელიძე თქვენ ხართ? საჩუქარი გამომატანეს თქვენთან. კი, მე ვარ. რა საჩუქარი? დავტყდით ბავშვებო!